შენო რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი. სიცოცხლე ძამე ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს, და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია უფევა, ძალი და დიდება, აწ და მარადის და მრავალჟამიე. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადევნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია უფევა ძალი და დიდება, აწ და მარადის და მრავალჟამი. მამაო ჩვენო. რომელი სვარცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს სუფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცაც შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითართა ჩვენ მივუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისა. დილა მშვიდობისა, ძმებო, დებო, დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი მამა ძე სული წმინდა მშვიდობიან დღეს გისურვებთ. ქუთაისიდან ცენტრალური მოედანი ემიგრანტებო, ვცდილობ ყოველ დღე გაგათვალიეროთ ქუთაისი, მაგრამ ჩამოვხვიდეთ, ჯობია. ახენე კაცები სანთლის საძებნი გახდა კიდე კაი, დედები რო არსებობენ და ცოტა ხმას რო იღებენ და ეწინააღმდეგებიან ამ ბოროტს, თორე კაცები ნაკლებად დღეს რომ მოძებნო საქართველოში ხმის ამომღებები უფრო დედლები გახდნენ უმეტესობა, ეშმაკზე მიყიდულები. რა ვქნა, მიბრძანეს ეშმაკი, უბრძანებს და აკეთებენ რასაც უბრძანებს ეშმაკი. ამოდო ეშმაკმა ლაგამი ქართველ კაცთა დაატყვევა და უხარია და დუარი ტყვეში. სამწუხაროდ ასეთ დღეში ვართ კაცებო, დიდება უფალს არა უშავს, ღმერთი არ მიგვატოვებს. მთავარია ჩვენ არ მივატოვოთ უფალი და არც ვატოვებთ კიდევაც. იკითხოს იმან, ვინც ორ ღმერთს ემსახურება და ჩვენი ღმერთი ერთია უფალი. სხვა დანარჩენი ჩვენ არავინ არ გვყავს. აგერ კიდე ჯოჯოხეთი. აქ ბავშვებს ნუ დაატარებთ მაკდონალდსი. აქ მოწამლული საჭმელებია და ყველაფერი მოწამლულია. იმიტოა ჩვენი საავადმყოფოები გადატენილი ამისანა საჭმელებს რო გვყიდიან. გაიგეთ როგორც მკვდარს აბალზამირებენ, ხო? როგორც მკვდარს აბალზამირებენ, ისე და რო არ იხსნება მკვდარი, ხო იცი და რო წუხს მერე ხორცი, მიწად უნდა ქცევა და რო არ აქცევენ ეს კუდიანები, რო აბალზამირებენ მკვდარს, იგივეს უკეთებენ საჭმელებს. მიხვდით ხალხო რაშია საქმე და რა უბედურ დღეში ვართ, იმით უყავს ამდენი ავადმყოფი, ამდენი დასნეულებული, ამდენი დაგლახავებული, ამდენი კიბოიანი. იმიტომ რა უნდა ამას ქრისტიანოში? რა უნდა ამას ქუთაისში მით უმეტეს ქართულ მიწა-წყალზე, მაკდონალდს, სადაც მოწამლული საჭმელებია? ლიმონადს არ ყიდულობდით ადრე? ორ-სამ დღეში არ ფუჭდებოდა? პივას არ ყიდულობდით ქვეშობელ ძაღლებო? ორ-სამ დღეში არ გიფუჭდებოდათ პივა? მერე იგი იყო ნატურალური და დღეს აბალზამირებენ ყველაფერს და თქვენ დაფჩენილი გაქვთ ხახები და ყოველ საღამო რესტორნები გადატენილია თქვენ არის დამთხვეულებით. დამთხვეულები ხართ, ღმერთი გყავთ მიტოვებული. და ჩვენი შვილები რაც გყავთ, თქვენი დედაც ვატირე, მაგრამ შვილები არ გადარდებთ. ჩვენი შვილები ჭიბგად მოყრილები დადიან, ხალხო. მადლობა დედებს, მამისას და ბარეორს, კიდე ცოტა ხმას რო იღებენ, მაგენის იმედი მაქვს, თორე კაცების, აბა მე კაცებს ვერ უყურებ, კაი ხანია, თორე ჩამხედონ თვალებში. კაცებმა თუ არიან. ა კაცები კი არა, მართალს ამბობენ, დათათუსაშხიაში დედალი დედალს რო ამხელს, ხო იცი? გადედლდენო. აი იმისანა დღეში ვარ ზუსტად. ვიტყვი გოდებას. ჩემ მთავრობაზე, ყველაზე ვინც ეშმაკს ემსახურება, გაპარსულ მღვდლებზე, ნიფხვები რო აიკრენ სახეზე, რომელ წმინდანს აქვს ერთი სახეზე ნიფხავი აკრული, ჩვენებმა რო აიკრენ, მარტო დაფიქრდით ერთი რომელს. რა ადრე არ იყო დაავადებები, მაგრამ ღმერთი მოპარენდა. გოდება მთავრობას. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე, მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრე მათი სულები, აგზნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გტანჯავ ამ მურჯულოთა ქართველთა,. სული შენი, ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასფრიცა სული დაიძლოსა განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისკოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა, ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, აღვირაკრულისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, გამყიდველისა სანთლისა და ყველა ვაჭრისა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ყველაფერი დღეს ჩვენმა მამებმა სოციალი დაამხვეს, ჩვენმა მამებმა სოციალი დაამხვეს. საერთო იყო ყველაფერი. საბჭოეთში ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. ჩვენმა მამებმა დაამხვეს. სოციალი საერთო არ მოინდომენ, გაუდგენ ღმერთს. ჩვენმა მამებმა დაანგრიენ საბჭოეთი. ყველაფერი საერთო იყო, ყველაფერი ხალხის იყო. და დღეს ქარხნები ერთეულებს ეკუთვნის. რა თუნდაც მილიონერებს ფული მითხარით, ხელში რა აქვთ რამე ბანკებში და ბანკები ხმარობენ მერე მაგენს. მიხვდით რა დღეში არიან მასაცოდავები და კი ახლა ხმარობენ მერე ბანკები. არც ეს არა აქვთ ფული, ყველას პრობლემები აქვს. რაც უფრო მეტი ფული გაქვს, მით უფრო მეტი პრობლემა აქვს ადამიანს. გაიგეთ ხალხო, მაგენი ცოდვები არიან. ანაფემა კუდიანობას, უდღეურობას, უმსგავსობას. ჩავრთე აბა რა ვერ ჩაქრთავ ძამი, მე ახლა უნდა გავთიშო, იგი მეწყება. ლოცვები მეწყება ძამი, ან ცალია ახლა შენ გეხუტო. სხვა დროს ჩაქრთავ, იმიტომ რომ უნდა გავთიშო ახლა. აბა, ვერ შეიშვე. ვერ შეიშვე სტალინის მოყვანილი ცხოვრება, ვერა. ვერა. და მითხარით ახლა დღეს ბარეური მღვდელი მილიონერი კედელთან არ არის მისაყენებელი და მერე აქან ვიღაცა დეგენერატი ამოიღებს ხმას, მღვდლებს ხრიტავდაო. დასახრეტი არ არიან დღეს 80% და 90 მღვდლები ის ეშმაკს ემსახურებიან. ხალხო, დაფიქრდით აბა, მილიონერი და სად გინახიათ? ოფიციალური მეუფე, ოფიციალურად 18 თუ 19 მეუფე მილიონერი ყავს. სად არის აქანე საერთო, სად არის აქ ღმერთი? დაფიქრდით, ღმერთმა გიშველოთ. ჩვენ კი ვართ კარგად, მაგრამ თქვენ რა გეშველებათ? შვილები რო გიბოზდებათ და ხმას რო ვერ იღებთ და რო თვრებით, სტომაგი რო გაქვთ ამოტენილი ძღნერით, ჩირქით, გაიარეთ რესტორნებში, გაძეხით, გაგისკდეთ, იქნება ჩამპალი მუცლები ყველას. ღორის ჭამელი ღორად იქცევა, რო იცოდეთ, დროებით მიყვარხართ. ნიკო შენ მაპატიე ძამი, მეტი დრო არა მაქვს დღეს. მიყვარხართ.